მუსიკოსები გრემის ყოველწლიური დაჯილდოებისთვის ემზადებიან. წელს ნომინაციების ლიდერის პოზიციებს რეპერი ჯეიზი და კენდრიკ ლამარი იკავებენ. ჯეიზის წელს 8 ნომინაცია ერგო, მას 7 ნომინაციით მოსდევს კენდრიკ ლამარი, ხოლო მესამე პოზიციას ბრუნო მარსი 6 ნომინაციით იკავებს. აღსანიშნავია, რომ ჰიპ-ჰოპის ჟანრში შესრულებული ალბომები მთავარი ჯილდოსთვის საკმაოდ ხშირად იბრძვიან, თუმცა გრემი უპირატესობას ტრადიციულად განსხვავებული ჟანრის მუსიკას ანიჭებს. Grammy's 60-წლიანი ისტორიის მანძილზე წლის საუკეთესო ალბომის ტიტული ჰიპ-ჰოპის მხოლოდ ორ შემსრულებელს ერგო. პირველი მაციაში ლორინ ჰილის 1999 წელს გამოსული ალბომი იყო. მეორე მსგავსი ჯილდო 2004 წელს ჯგუფმა Outkast-მა დაიმსახურა. გასულ წელს Grammy's მთავარი ჯილდო ბრიტანელ მომღერალ Adele-ს ალბომისთვის 25 ერგო. გამარჯობა მომღერლისთვის საკმაოდ მოულოდნელი იყო, რადგან წლის ალბომის ჯილდოს Beyoncé-ს უწინასწარმეტყველებდნენ. When the family feels წელს დაჯილდოების ცერემონიას წელეწამყვანი ჯეიმ კორდენი უმასპინძლებს. გრემის ორგანიზატორების ინფორმაციით ღონისძიება 3 საათი გაგრძელდება. მაილი საიროსი, ელტონ ჯონი, კეშა, რიანა და სემ სმიტი წლევანდელი დაჯილდოების მუსიკალურ გაფორმებაზე იზრუნებენ. როგორც ირკვევა, მუსიკოსები ჰოლივუდში აგორებულ სკანდალს გამოეხმაურებიან და კამპანია დრო უკვე ამოიწურას ფარგლებში დაჯილდოებაზე თეთრი ვარდებით გამოცხადებიან. მე ვთვლი, რომ მნიშვნელოვანია გავიზიაროთ, რომ მსგავსი პრობლემები მხოლოდ ამ ინდუსტრიაში არ ხდება. ეს პრობლემა ნამდვილად ძალიან მასშტაბურია. ვთვლი, რომ ერთადერთი რამ, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, არის არ ვაგრძნობინოთ ამ ადამიანებს, რომ ამ პრობლემის წინაშე მარტო არიან. გრემის დაჯილდოება 1959 წლიდან იმართება და მუსიკალურ სამყაროში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჯილდოა. წელს ცერემონიის ფარგლებში ჯილდოს 84 კატეგორიაში გადაეცემათ, მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი წლის ალბომი, წლის ჩანაწერი, სიმღერა და საუკეთესო მომღერალია.